აქცია. მოკლავ ჯაფარას არ ნუგაყიდი ჯაფარას. შეკიდე იაფად. გავხო. აი, მოკლედ, მეგობრებო. ხაი, გავიდეთ ბოლოს. რა ხდება ალბათ კონცერტი. წავედით. მე მგონი შენ გელოდება ჯაფარას. კიდე გავაძრო მეტი შეჭი. საათი კიდია ხარ. კატაზე გააძრა ნუ კიდე რა გავაძრო. ჯაფარ ძალიან ხო? მეტი რა გავაძრო კატაზე შეჭომა. კედელზე წაუსვა, თავზე წაიშვა, პაკეტივილი გავივილიშტრო. მაგაზე მეტი კატაზე რა უნდა თქვა შეჭი. აი ესა. ჯერ თუ ტრაქზე წაისმევ. ცოტა ძალიან ხო? ცოტა ძალიან თუ ტრაქზე წაისმევ და მე კედელზე თავი გტკივდება. და მოარტყვა აკიმდება. ცოტა ძალიან იპატივს გცემ. მაგრამ უკვე ამას რძენობაში თუ მარტო თავზე და ტრაქზე წაისვი კედელი გენგრევა. თავი თუ წაუსვი კედელს ის არ არსებობს თემა რომელიც თავი თუ წაუსვი კედელს კატასტროფდება ტრაქზე. კატა გახდება ცუდა. ტრაკი ტკივდება. საგიჟეში განდაგესა. რა ხდება? მაი მომთავრებ შეჭი. ამოსტვინე მე შეჭი. ბატო დაამთავრე ხა. მიდი. შენ დავამთავრე. არა, ეგ უკვე MBA-ს აცლობარაკეთ ძალიან ხოთი ზოგიერთ ლაპარაკს რა. ეს გამახსენდა რა მის დამოკიდებული. აი, შეჭე. ბიჭო, გააკეთეთ. 30 წამი გაქვთ. 30 წამი გვაქვს. მითვლი. არა, სპონსორები უნდა გამოაცხადო. მიდი არა, ცოტა მოუმა. მოიცა ეგ დონაციები იყო. შენიგნე. მეგობრებო, მადლობა დღევანდელი საღამოსთვის ყველას, ყველა ადამიანს, ვინც თითო რაღაცა პატარა თუ დიდი წვლილი შეიტანეთ. მოგმეს მადლობა. რომ არა ეს ერთმანეთი ესეთი კარგი საღამო არც დღეს არ გამოვიდოდა და მე მაყოფილი ვარ ძალიან ბევრი ემოცია როგორც ალაგილოცო კევერების ყველაზე გიჟია. რა უნდა ელაპარაკო კატა უნდა წაუსვა თავზე ვაკო კედელს აფიქრებთ კედელს უწავდა ვაკო ვაფი გავბაგოთ მაგას კატას მოურჩევდა. არა, ვაფშე რენდომ ტიპს ტკივდება ტრაკი. სადაც ვარ, ვაფშე რენდომ. სადმე თბილისის ხოლმეში. სპონსორები რა. აი, ეგ ხო ისე თეორია რო აი იმენ აი, მაგაზე ხო ვერ შემეწინააღმდეგებით, ვერავინ ძმაო. ვაკო თავი წაუსოს კედელზე, ვაკეში ვიღაცა ტრაკი ტკივდება თქო. აი, ხო ზაპირისპირს ვერ ტრაკს. მეგობრებო, აბა კარგად იყავით. გეხვევით, გქოცნით, მადლობა სპონსორებს. ბატო დაამთავრე. აი, აჰათი არა. მე რა უნდა დავამთავრო, შეგიძლია ხო არა? ისო გაგიმარჯვა. დავშა, მოიცა რაც. აი, წესიდან. მიდი. დარჩი. მადლობა ჩვენ სპონსორებს. აბა თუ გახსოვს ვინ არის? მახსოვს. მაგარი ეს ოპერა. მადლობა ლუდისას, რომლის ელჩიც დღეს ასევე თანდათან შემოდიოდა. რა. ელჩი, ამბასადორ ელჩია შეჭემა. და დიდი ხანი იყო ჩვენთან და ეხლა ისევ ჩვენთან ყოფება და მადლობა უპირველეს ყოვლისა ჩვენ წამდგენს ბეტსონ სპორტს, რომელმაც დღეს აგა ესეთი მშვენიერი საჩუქარიც გაუკეთა გიორგი კალაბოს. კი არაფერს ღირსი არაა, მაგრამ ესეც საჩუქარიც. მაგარი კაცი, მე შენ დადგეო და ის მარტო დატო, ეს იჩუბე. და მეგეთო მაგათო მეგეთო. მე დავაშტობები. შენ ზოგ ჰაიჯეკენ მე ამას დააჭირე და ამას გაიწე. ხო, მაჩავი. მოგლეთ, კიდევ ერთხელ მადლობა. შენ მეგობარს. რონალდი. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, მადლობა მაყურებლებს. მადლობა ყველა ადამიანს, რომელიც დღეს აქ მყოფებოდა ჩვენ სტუმრებს, რომელიც ბევრი იყო დღეს და უხვად იყავით ყველა, მადლობა. და ეგ არის, ხო, კარგად. გამო. მადლობა ჩემ შიზოფრენიას. გავდით ბოლოსკენ, მაგრამ რაღაც უნდა მეთქვა. მე რო დედის ტრაკი ვაგინე, იმის ოკლაჰომას ტრენერი. ცალ ერთი ნაბიჯი გამორჩეული ოკლაჰომას ტრენერი. ერთი ნაბიჯი დარჩა. ეგიც რომ ტრენერია, ტატომ რო დედის ტრაკი აკინა ეთერში. ეკაიფა. შენ ეხა ბოდიშკა გაწყვეტინო რა უნდა. შაკი ვის გაეკაიფა? შენ ვინ ხარ? შენ ხარ ისა რა ქვია? რა ქვია იმ ქალს კაცო? შეჰერაზადა ხო? ხო. 1001 ღამე. ხო. საპრებს უყვება. ხო. შეჰერაზადა, ხო, ოჩა. ანუ რატო შეჰერაზადა შეჩემ ზღაპრებს ვები თუ რა? მან ხო ეგრე არის რომ უნდა მოკლან და ისა რა ქვია? რო არ მოკლან, ზღაპარს ისე ყვება რომ ბოლოსკენ რაღაც პერსონაჟს გადააბამს მეორე ზღაპარს. ეგრე არის Forrest Gump-ში, ციკლშიო, ბელადს რო
ეთამაშება ჭადრაკს და არ უნდა წააგოს, იმიტომ რომ როგორც კი წააგებს ის ბელადი რო შეჭამს. ეგ ფილმში არ არის ვაფშე. ხო და აი შეხარე გადაცემა დავამთავროთ რომობ. ხო. ანუ იმენე შეხერაზე დახტები. ლუკა რეჯი მილერს ვისთან ქონდა დაპირისპირება ის? სპაიკლისთან. სპაიკლი იჯდა, რაღაც ამბობდა, რაღაცა თქვა. ნიქსზე და გვეძე და მაგა დასცინა იმან შაკმა. სპაიკლი თქვა რომ ისა ორი ოსკარი მაქვს. და ორივესო გავცვლიდიო ნიქსის ჩემპიონობაშიო რა. და შაკმა უთხრა რომ ორივეს დაიტოვებ რა ნერვიულობა. და მაგის კი მოიგო ერთ თამაში ნიშნავენ რაღაცა აგეს და გავარდნე და გვეძე ბიჭო კადრი გამოვიდა მე შაკმა. გვეძე რეჯი მილერი შეჭმა. მე გამოსცემდა რომ რეჯი მილერს და სპაიკლის მაგარი დაპირისპირება ქონდა 90-იანებში. ანუ აი ეს ჰალიბორტონ რო ჩაუგდე ხა ეს რო გაუკეთა. ეგ გაუკეთა რეჯი მილერმა მაშინ ნიქს გაკეთდა და მათ შორის სპაიკლის ეჭყო ერთი ტრაკი აგინეს ერთმანეთს შეჭმა ის აი საიდლაინზე. ეგეც ასტრანი ფენომენია შეჭმა რომ ცნობილი გულშემატკივარია პროტოტიპი და რეჯი მილერი შაკელონელი ვიღაცაა სპაიკლი ანუ პატრიკ იუინგი მოეყვანა თან რაღაცა კალბრფელი დაეშვათ სპაიკლი რატო დასვეს ეს მისო კაი ისტორია რა სპაიკლისა ხო კითხვა ვერ ავიღეთ იმას ხო მე რო კენა გავსკრდი შეჭმა ეხლა აღარ დამოვიწყდა მე და ჯაფარა გავსკრდი თაკენა იქით ჰოკეიში ედმონტონი თუ მოუგებს იმ ფლორიდას ეგეც გაიქნება ედმონტონის ჩემპიონობაც გაასწორებს თუ გაიწურა რა და სხვათა შორის ხვალ 7 საათზე უკვე დღეს 7 საათზე საღამოს იწყება ოსტინის მეიჯორი Counter Strike-ის მეიჯორი დაგვიბრუნდა პირველი მეიჯორი წელს 2025 წელს დღევანდელი გადაცემა კი ორშაბათობა ყოველკვირეული სპორტული გამაჯანსაღებელი შოუ, ამით დასასრულს მიუახლოვდა. ეგ ლეპტოპის ისინი მოაშორე რაღაცა ის რა. გადაცემის ესთეტიურ მხარეს არ უხდება. ხო, ძალიან ყლეურად დავაკარი და ბევრია თან. რაღაცა უცნაურად. და სპონსორს აფრთხობ თან პოტენციურს. აგასი უფრო მიყვარს თუ ბატისტუდა რა კითხვა რაღაცა. რატო ნუ გაკითხულობ ხა კომენტარებს? ბატისტუდა უფრო მიყვარს, მაგრამ აგასიც მე ვასწავლე. მადლობა ჩვენ სპონსორებს. აგასის ფილა ხო ასპონსორებდა რაღაც პერიოდში და ნაიკი. კაბისა გახლავთ ჩვენი ენერგეტიკული სასმელი. როგორც ვთქვათ, მისი მოსვლის შემდეგ მე უფრო ენერგიული ვარ, ვიდრე აქამდე ვიყავი. სეზონის top 11 არ უნდა გავაკეთო. ლუდი 5-დან 0 გახლავთ ასევე ჩვენი სპონსორი გერმანული იმპორტული ლუდი, რომელიც ხო რაღაც ჩვენთან ასოცირდება იმდენად დიდი ხანია. კარში დონარუმა. ჩიპსი ლუდისა გახლავთ. მარჯვენა ჰაკიმი. ჩემი პირადი რეკომენდაცია წითელს, რომელსაც რაფლსის ძველი გემო აქვს. ლუდსაც უხდება. მარცხენ მენდეში. მაგრამ შეგიძლიათ რომ ლუდის გარეშეც მიირთვათ. მე პირადად ლუდთან ერთად არც კი დამილევია, კი არ მიჭამია. დაცვის ცენტრში. ვინ დაცვის ცენტრში ვინ? ვის დააყენებდი? ბასტონი და კი ამოწყენეს ფინალში, მაგრამ ბასტონი და მოდი ინიგო მარტინესი იყოს, რა თესლის სეზონი ქონდა. პედრი ნახევარდაცვაში პედრი დეკლან რაისი მარტო იმ ორი გოლის გამო და ვიტინია და წინ იამალი იალამი აი მან ძალიან დიდი კონკურენციაა თო იამალი დემბელეც უნდა იყოს და რაფინიაც უნდა იყოს ბაპეც შეიძლება 31 გოლი შეაგდო კაცმა მაინც, მაგრამ არა, ლიგაზე ახლა მეფე სალახიც უნდა იყოს. არ ვიცი. იამალი რაფინია და სალახი იყოს. დემბელეც უნდა იყოს, არ ვიცი. ძალიან რთულია სიმბოლური გაკეთება. დემბელე გახდა ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი, ხო? ხო. არ იყო ეგეთ გამოკვეთილი ხა დემბელე რა. დეზირე დუემ შეჩემა ყვარამ და რა იფრინეს ტიპებმა ვიტინიამ და დონარუმამ შეჩემა და რავი ანუ პარი სენ-ჟერმენში არ იყო ერთი კაცი გამოკვეთილი აი ფეხბურთის დიდავატირო რომ ვინისიუსი იგებდა შარშან და ეხა დემბელე იგებს რა მე 14-15-ზე გავიდა რა ნუ რა შეჩინე და ჩართო რაღაც წერან ეხლა რა წერან კონდა რაღაცა სიკოს რეკლამაუთ რა მონტარები წერეგეთი დაგვაჯო თავზე რა აკვარიუმში ხართო რა გვეკაიფება რაღაცა კარგი მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ორშაბათს შემდეგ ორშაბათს არ ვიცი სტუმარი გვეყოლება თუ არა მაგრამ ზაფხულში ვეცდებით რომ სტუმრებით დავხუნძლოთ იმიტომ რომ სათამაშო ფეხბურთზე აქტიურად რაზე უნდა ვილაპარაკოთ ნუ მოკლავ ჯაფარას და ბაბუაწვერების ღვინო ბრედბერის ანუ ზაფხულს ასაკითხი წიგნია და ზაფხულებზეა თან და რაღაცა ისეთი კაი წიგნებია ორივე ძალიან საყვარელი წიგნია უბრალოდ ისა მომიწერეთ რა ხელი რა და უნდა გავიდე მე რას მოგიწევ დოკუმენტი გამოგიგზავნეთ ონლაინ PDF-ში მომიწერეთ ხელი ჩემი სვლა დამთავრდა და 1-3 წელი არ მოვალ
3 წელი? 3 წელი ხელფასი. აი, ორსულად არის ცოლი, ერთ მეორე. 3 წელია ორსულად? მესამე ზედიზედ არის ორსულად? წინასწარ დაუსრულებულია. ხალხინეთ სპერმა და აი ზუსტად 9 თვის მერე უკვე ახალი უნდა შეუშვა. და 3 წელი ვერ მოვალ სამსახურის სამცხარო. შემდეგი 3 წელი ორ შეფოთებო თქვენ რომ ჩაიბაროთ. არ გიჭირთ ჩემი აზრით. საერთოდ მე დაგტოვებთ და კითხვა დავუსვით მანდ და აქეთ გამოვიდა აქ ნოპასუხეთ. ჩემი აზრით 3 წელი რა მოხდა სამსახურს დაკარგავ მეგობარო. ეგრე არ არის. არ გამოვიდა. მეგობრებო, ნახვამდის, კარგი იყო თქვენთან ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდე, მე სხვა გადაცემაც მაქვს და ეხა იქ მივდივარ აქედან პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან გვიანი. ტეო ერნანდესი ალხილალში გადავიდაო. აიგე ბიჭო. ეს ფაქს უყვარს რა. ფაქს უყვარს და დავიღე. ტეო ერნანდესი ალხილალში გადავიდაო შეჩემო. არა მე მეძინება. ვიდი ნახვი. დატო გვიყარხარო, რა? სექსი დადოსთანო. ახლა რაღაც ყლეხმები ისმის, ხო? ახლა უეჭველი. იმას ნახა ნაუშნიკები გაიგეთა იმ ჩათლა. არა, вообще საერთოდ არ შევიდა, რა. აი. დატო მიდი შეჭიბოდა ბიჭო. ლეპტოპი რო ანათებს. ესეც გავთიშო? არა, იყოს ეგრე. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ახალი გადაცემა იწყება ოქტოპუსის გვიან ეთერში. სასაცილო საუბრები, ესე დავარქვით. აბა 5-0-ია. მე მახსოვს 5-0 დავარქვით, მაგიტომ ანათებსით თავი. უკვე ძალიან სასაცილოდ დავიწყეთ, იმიტომ გადაცემის სახელი შემიშალა. ხო. გვექნება ზარები პირდაპირ ეთერში და მოვისმენთ თქვენს მოსაზრებას. მიმდინარე სპორტულ მოვლენებზე და არა მარტო. დატო, დიახ. წინა გადაცემაში ამოვიდა რა შეჩილა. რაზე ვილაპარაკოთ? წინა გადაცემაში ამოვიდა ვარქვი. წინა გადაცემაში ვინ არის და მინდოდა ლაპარაკი, ხო? საერთოდ რომელ ქართულ შოუს გამოვარჩევდი? მე ყველადღე all time. ხო. ორშაბათობა. ძალიან მომწონდა. ძალიან თავმდაბალი ხარ. ძალიან მომწონდა ეგ გადაცემა როცა გადიოდა ეთერში სამწუხაროდ ძალიან საწყენია და იმართა ერთ წამყვანს. და მაგის გამო რა გავიძულე. რომელ დაემართა არ გამიგია. აი ეს სკელიო იყო. ზარია ეთერში გავესაუბროთ. ალო გამარჯობა. გამარჯობა. მეძინა ეხლა და გამეღვიძა თქვენს მაიმუნს. თქვენი სახელი? მალხაზი. ხშირად ვრეკავ ხოლმე მე სხვათა შორის. კი. მახო, ხო, ჩვენი მაყურებელი. დიახ, მე მაინტერესებს ბატონი ვახტანგი ჟიმაობაზე როდის ილაპარაკებს. ბატონი ვახტანგი ჟიმაობას აკეთებს, თქვენ ვერ ხედავთ. არ ჩანს სტუდიაში, გადაყუდებული ყველა ადამიანთან როგორც ვთქვათ ხოლმე საკუთარ თავთან. გადაყუდებული ყავს ეხლა და ხმებით ისმის, აი. აი, მეტი არ შეუძლია ეს იყო. აქამდე გაკაჩა. შემდეგი ზარი. გამარჯობა. მე მახო. არა, დავითი მქვია მე. დავითი. დიახ, და მაინტერესებს თუ იქნება შემეცნებითი თქვენი გადაცემა რამე მხრივ, იმიტომ რომ სულ ჭუჭუღლეობა. მადლობა დიდი. მე 160 IQ-მ. შემეცნებითი არის ჩვენი გადაცემა, მე თუ მკითხავთ, რადგან ყველაფრისგან შეიძლება ადამიანმა რაღაც შეიმეცნო, ზოგადად ხო. მადლობა, არა საჭირო. რატო გეყოფა ეხლა? არა საჭირო, არა, მადლობა. გადაცემა წასაყვანი შეჩენდა. რამდენი წასის ხან? ხო და ყველანაირი გადაცემა შემეცნები. კაი, არ შემოწმინდო, შეჩემა გაიციე. ხო, არა, ბიჭო. ცაგა, გაწიე იქით რა. გაუტიე უკვე. მე გაუტიე შეჩემა. შემოწმინდო რა. ვინ არის ეს? არ გეკადრება თუ რა? ხო და ყველანაირი გადაცემა არის შემეცნებითი და რა ხოძია თუ დაგხუცა ის მინარი შეჩემა. ამ შუა ღამეს აღარ შეგვიძლია რა. ყველაფრისგან შეიძლება ადამიანმა რაღაცა შეიმეცნო. აჰა. მართალია. ნებისმიერი რაღაციდან შეიძლება რომ ინფორმაცია მიიღო. მაგალითად რაღაცა ურუგვაის დედაქალაქი რო გაიგო რა არის? ესეც მონტევიდეო. ესეც კი ბატონო მონტევიდეო. ესეც ინფორმაცია. და ასე ინფორმაცია
ბლადბორნში როგორ მოკლა ბოსი მესამე ბოსი მარტივად საიდან მოუვარო ხო ორი ინფორმაცია რაღაც წრეებში შეიძლება გამოგადგეს მონტევიდეო იცი მაგრამ რაღაც წრეებში და პრაქტიკაში შეიძლება ის გამოგადგეს ხო ასე რომ ინფორმაციის ხარისხი ხო ძალიან ნუ გვარცხენ რა ეს რადიო გადაცემა და ნუ შეკავს ეთერში რა აუ ეხლა დახვდა და შუქი ტანზე მოტივტოვენ ყოფილი ნუ მეკეთებ ლუკა ეგეთ რაღაცას ეხლა ეს რადიოზე შევთანხმდით ჩვენ სხვათა სპონსორებს თქო რომ მოიტანონ ამ გადაცემაშიც რეკლამა მართალი ვიზუალურად ვერ მაგრამ გავახმოვანებთ და ასე შემდეგ შემდეგი ზარი გამარჯობა ჩემი სახელია მადონა და ესეთი შეკითხვა მაქვს მადონა ასე რა მოგანდომა ესეთი შეკითხვა მაქვს რომ ბავშვს აქვს ჩიტო შესიებული და რა უშველოდ ჩიტო რა არის ჩიტო რა არის უკაცრავად ახლა წდება დატო ჩიტო რა შეიძლება იყოს მე ყლე ალბათ ხო ჩუჩუ ალბათ ჩუჩუ ბავშვია ჩუჩუ ხო ბავშვია ჩუჩუ კუტ შემდეგი ზარი და ხო ვერ განსაზღვრო ხალხი ხო სად რა დაგჭირდება მართალი ხარ შენ აი მაგალითად უკაცრიელ კონსულზე რომ მოხდე ხო იქ დიდი ალბათობით დაგჭირდება იმის ცოდნა თუ როგორ თქვა დათესო რაღაცა რომ გაიზარდოს და ჭამა ხო მაგრამ თბილისში თქვა სიტუაცია ცხოვრების პერიოდში ეგ ინფორმაცია არაფერ შეიძლება გამოგადგება აბსოლუტურად თუ ისა ფერმა აღარ რომ გააკეთო და სადმე გააკეთო და მაგრამ მაგას ვერ იზავ თბილისში თუ ხარ მაგრამ მაშინ დახვიდა ქალაქგარეთ მიწა იყიდო მოხდა დათესო და მოიყვანო საჭმელი და აშენა ხო აი თუ კორპუსში თბილისში კორპუსში ცხოვრობ კონსულზე გამოგადგება ასე ინფორმაცია თქვა როგორ დავიცვათ სექსისგან თავი როცა ცხოვრობთ ამბობს აი ინფორმაცია მე არ მჭირდება ხო შენ ხარ დაგჭირდება ალბათ იმიტომ რომ ეცდები რომ რაღაცა ცხოველი გაჟიმოებდა მე მაგას არ გავაკეთებ დიდი მადლობა მაგრამ ეს ინფორმაცია შეიძლება სადღაც გამოგადგეს რომ გამწარდები 3 წელი რომ კაი თათო კაი ხა ბიჭო არა აი მე ადამიანი ხო არ არის ჯოს გააკეთებ მაგრამ მე მგონია რომ რაღაცა თქმა შემიძლია დაღადაც რა Right. Hadi lan teşekkür. Çok. მე მგონია რომ რაღაცა ადამიანი დამბლებ თვითონ რა მაგალითად რომ ცხოველს არ გაშიმავ კონსულზე რომ ჩაკრო ბიჭო რატო ანთებ ბიჭო კონსულზე მოხდება რაღაცა გაშიმავ მაგის მაგრამ მართალია აი ზარია დიახ ეთერში. დიახ გისმენთ. განაცემაში ფულს როგორი ვინმეში. გამარჯობა ბიჭებო. მალხაზა ვარ ისევ. ოღონდ სხვა ხმა რატომ არ ვიცი. მოდი მალხაზა გადავდო პოსტუხებ. დიახ. მე რო ვიყო ვინმინარის პროდიუსერი ხა. და YouTube-ზე რომ მაგდიკებდეს ტიპი ვინც 5-2 საათზე ცხოველის იმავებაზე და თორტის შემსანო მაგრამ სამე დავხდებოდი გავუხევდი თავს გარდა მაგრამ აიკლოდიო თავს დადო გავუხევდი მე აიკლოდიო გადაცემის კეთებას თავს დავანებოდი ბიჭებო როდის დავლიოთ ეს არის ჩემი პირველი კითხვა და მეორე თქვენი ეხლა დავლიოთ მოდივართ მალხაზ თქვენი კრაში ვინ არის რომ ითხრათ თუ შეიძლება იყურებ დიდი ხანია და გაიხარეთ წარმატებები. კრაში რას ნიშნავს მალხაზ? კრაში რა აი როგორი ბიჭები მოგწონს? 90 წელია მალხაზ და ეგ სიტყვა მარტო მან ეს ლავარიას ნიშნავს. გელა ჩავკარმა იცის მარტო. ვის დაუბაყუნებდი რა ესე რომ ვთქვათ. გალა დაუბაყუნებდა სინდი კროუ რომელიმე ცხოველს. კაპიბარას. Tu caia aqui. Capibara biela, você vai
რომელიმე ცხოველი ვთქვი კაპიბარა საერთოდ ვერ წარმოვიდგენ. დიახ, ზარია. აი, ზარი შემოვიდა, ზარი და პოსტოთ. ჩვენი ტელეფონი მოგხსნებათ გახლავთ. 225568 და პირველი ზარი შემოვიყვანოთ ეთერში. ისმენ? ჯიგრებო, მალე ამთავრებთ დაძინება გვინდა ოჯახში და. მე გამორთე რადიო, შენი ჭირიმე. არა, ჩართული აქვს მეუღლეს. მეუღლეს? და გისმენდა, თუ შეიძლება რა. ხართ რომ მეუღლეს ძინავთ თქვენ. ჩვენ გაცნოს უყურებთ? რაღაცა აგერიათ, მგონი. პირიქით მე მეძინება და მეუღლე უყურებს გადაცემას. რაღაც მეუღლე უყურებს. ხო, მაგ ტორჩი რამე ხო არა გარეული ჯიგარო. რა ვიცი, აბა, კარგად იჭმევა. დაგვაძინეთ. ვერა მოვაფილოთ მეუღლეს თუ გაცავ. გინდა მოვიდე ხა. განახო რას მოვაფილოთ. ვერა მოვაფილოთ მეუღლეს, მაგითო იწევთ აქეთ? დიახ, ეხლა გამიშო საათზე შეიძლება მეუღლე რადიოს უსმენდეს? აი მეუღლეს გაიღვიძა თუ პოსტად მეუღლესთან მივიდა. ნუ და ამდენი ხანი თუ გრძელდება შეჩვენა რა გასაკვირია რადიოს უსმენს მე. აუ, გაი, რა შემილია მოშური. ეს აი გადაცემა. გავაგრძელოთ ეგ გადაცემა. რადიო? ნუ ტექსტები ისქემა, კითხები იქნება მოსაფიქრებელია. მორბენას ეს ახლა პირშიო ჩავიდე და დავუკარე რაღაცები. ცოტა ტრაქში კონდა შეხობ. ეს შემოთ ტრაქში. მაგას მე რაც ვიცნობ აქედან ეკნებოდა. ნიშნობა. ოღონდ მე აქედან დავაკ. თლად რაღაცა კაი არც გარეკნო. კაი, დავამთავროთ, კნო. სო, ლასი. აბა, შემდეგ ორშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ატოც რაღაცა გადასხმები დაჭირდება, ალბათ ეს რაღაც აიდინა. გათიშე რა. ნუ გზარ გათიშე რა ეთერში ვართ და გათიშე გაგვიყვანა ეთერიდან. ვერ გამოვდივართ, მატრიცაში ვართ. ამას თუ არ აიღებ, ვერ გავალთ. ხო, გაწოვილი ყავი. ხო და გაიღე თორე